Am წუთებში ქართული ოცნების სოფისთან გიორგი რურუას გათავისუფლების მოთხოვნით საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. Მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებლის მხარდასაჭერად არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და რურუას ახლობლები შეიკრიბნენ აქციის მონაწილეები აცხადებენ რომ გიორგი რურუა უდანაშაულოა და ის პატიმრობაში პოლიტიკური მოტივით ბიძინა ივანიშვილის დავალებით დატოვეს. Ქართული ოცნების სოფისთან შეკრებილები რურუას გათავისუფლებას მოითხოვენ. Ბიძინა ივანიშვილის მონა მოსამართლის აი ამ უკანონო და ყოველად აღმაშფოთებელი განაჩენით ბიძინა ივანიშვილმა სრულიად საზოგადოებას დაანახა რომ საქართველოში სამართლიანობის ნატამალიც კი აღარ დარჩა ამ ქვეყანაში. Შესაბამისად ჩვენ გვინდა შეუთვალოთ ბიძინა ივანიშვილს რომ არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. Თუ ბიძინა ივანიშვილს მორიგჯერზე გაუვა აი ეს თავხედობა და უკანონობა მაშინ აღარც სახელმწიფო გვექნება, აღარც სამართალი გვექნება და აღარც მშვიდობა გვექნება. დღევანდელი ჩვენი შეკრება, რა თქმა უნდა, უკავშირდება დღევანდელ ფაქტს, რომელიც მოხდა სასამართლოში, სადაც ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების პირადმა მონა მოსამართლემ გამოუტანა განაჩენი გიორგი რურუას, რომელიც არის პოლიტიკური პატიმარი. Პირადად ბიძინა ივანიშვილის და პირადად ქართული ოცნების. გიორგი რურუა არის პოლიტიკური პატიმარი. გიორგი რურუას სასჯელის სახელდაზომეთ განისაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 4 წლის ვადით. გიორგი რურუას სასჯელის ვადისათვლა დაიწყოს ფაქტობრივი დაკავების მომენტიდან 2019 წლის 18 ნოემბრიდან. მთავარი არხის დამფუძნებელი გიორგი რურუა საქალაქო სასამართლომ დამნაშავედ სნოდა 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. გადაწყვეტილება მოსამართლე ვალერიან ბუგიანიშვილმა დღეს გამოაცხადა. მოსამართლემ რურუა წარდგენილ ორივე მუხლში გაამთხუნა. 4 წელი მიუსაჯას უდანაშაულო ადამიანს პოლიტიკური მოტივით. ტირანია საქართველოში. ბუგიანიშვილი ჩაჯდება ციხეში. პირველ ნოემბერს ჩაჯდება. სასამართლოს განაჩენს ხმაურით შეხვდნენ გიორგი რურუას ახლობლები და ოპოზიციური პარტიების ლიდერები, რომლებიც აცხადებენ, რომ რურუა უდანაშაულოა და მოსამართლემ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. მათი თქმით, გიორგი რურუა არის პირადად ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პატიმარი, რომელმაც არც საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებები გაითვალისწინა. ქართულ ოცნებას ერთადერთი რამე ჰქონდა გასაკეთებელი, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში. გაეუმჯობესებინა მართვსაჯულება. Ჩვენ დღეს საბოლოოდ ხედავთ რომ სასამართლო არის ცარიელი კედლები, შიგნით მოკალათებულია კორუმპირებული ჩმორი მოსამართლეები, რა უნდა გასველოდით ახლა ამ მოსამართლისგან, იმაში ჩარგული თავი და ქვევიდან ზევით თვალებს რო აცეცებს. მაგეთმა კაცმა რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს? ეს არის მონსტრების და ჩმორების კორპორაცია. Და ძალიან ბევრი დრო არ არის დარჩენილი. ავგიას თავლა და გამოიწმინდება ეს ყველაფერი. აბსოლუტურად ყველა მიცის, რომ გიორგი რურუას ჩაუდეს იარაღი. გიორგი რურუა ამ საქმეში არის მსხვერპლი და ყველა ერთხმად საქართველოს ეუბნება. მორჩით პოლიტიკურ დევნას. ეს არჩევნები არ იქნება ნორმალური არჩევნები, თუ არ მორჩება პოლიტიკური დევნა. ეს უთხრა პომპეონ გახარიას. ამაზე ლაპარაკობენ სენატორები აბსოლუტურად ყველა. Ჩვენ გიორგი რურუა არათუ გამოვა იქიდან, არამედ მოუგებს კიდევაც სახელმწიფოს და სისტემას და ფას გადაიხდის ძალიან ძვირს ქართული ოცნება. გიორგი რურუა რა თქმა უნდა რომ საპატიმროს დატოვებს სულ რამდენიმე თვეში, მაგრამ ძალიან დამაზიანებელია ჩვენი სახელმწიფოსთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის ის რაც მოხდა დღეს აქ. როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ ნახეთ, რომ უბრალოდ სასამართლო ქვეყანას არ აქვს როგორც ესეთი, სასამართლო ხელისუფლება ქვეყანაში არ არსებობს და ყველა ინსტიტუტი სახელმწიფოსი აქვს მიტაცებული რუსულ ოლიგარქიულ რეჟიმს, რომელზეც გვაფრთხილებენ ჩვენი მეგობრები კონგრესში, სენატში, ევროპარლამენტში და ქართულმა ხალხმა ეს ყველაფერი ერთად უნდა დაასრულოს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების გზით. რამდენიმე თვეში მოსამართლე ვალერიან ბუგიანიშვილის გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას გეგმავენ გიორგი რურუას უფლებადამცველები, თუმცა ადვოკატებს არ აქვთ იმედი, რომ მეორე ინსტანციის სასამართლო დამოუკიდებელ და განსხვავებულ გადაწყვეტილებას მიიღებს. ადვოკატები აცხადებენ, რომ სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი პოლიტიკურია, ვინაიდან მათი თქმით საქმეში არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც რურუას ბრალეულობას ადასტურებს. რა კანონიერებაზე ვსაუბრობ? არც ერთი მტკიცებულება არ არსებობდა არც ერთ მუხთან დაკავშირებით, რომელიც დაადასტურებდა მის დამნაშავეობას და პირიქით უამრავი მტკიცებულება არსებობდა საქმეში, რომელიც ადასტურებდა პოლიციელების და პროკურორების დანაშაულს. შესაბამისად არანაირი
კანონიერება, სამართალი, მოსამართლე, აი ამ ტერმინების გამოყენება რელევანტური არ არის სასამართლოს მიმართებით. დარწმუნებული ვარ, სააპელაციო სასამართლოში სწორედ იმ კატეგორიის მოსამართლეებთან მოხდება ეს საქმე, რომლებიც არიან მითითებების და პოლიტიკური დაკვეთების უსიტყვოდ შემსრულებელი პირები, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც გავასაჭიროთ. სამართლებრივად უბრალოდ წარმოუდგენელი იყო, რომ საქმეზე გამამართულებელი განაჩენი გამოსულიყო, მაგრამ ველოდით თუ არა, გეტყვით რომ დიახ, ველოდით ამ გადაწყვეტილებას, ვინაიდან ქვეყანაში არის პოლიტიკური მართსაჯულება და პოლიტიკური მართსაჯულების და პოლიტიკური დიქტატის პირობებში ესეთი გადაწყვეტილებები გამოდის, სხვანაირი გადაწყვეტილება უბრალოდ წარმოუდგენელია. თავარი არხის დამფუძნებლის საქმეზე გადაწყვეტილების გამოცხადება აქციის ფონზე მიმდინარეობდა. შენობის გარეთ რურუას მეგობრები შეიკრიბნენ და პროცესს პოლიტიკური უწოდეს. მათი თქმით, რურუას დაკავების დღიდან ნათელი იყო, რომ ივანიშვილის სადამსჯელო სტრუქტურა მსგავს გადაწყვეტილებას გამოიტანდა. ეს პროცესი მთლიანად პოლიტიზირებულია უკვე დასაწყისიდანვე, როდესაც დაიჭირეს გიორგი რურუა და რა თქმა უნდა გიორგი რურუა არის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პატიმარი და ქართული ოცნების პოლიტიკური პატიმარი. ჩვენი აზრით სასამართლოს მიერ გამოტანილ დღევანდელმა გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში სასამართლო ხელისუფლება ასრულებს პოლიტიკურად მოტივირებულ გადაწყვეტილებებს და ის რეალურად იღებს ყველა იმ გადაწყვეტილებას, რასაც ბიძინა ივანიშვილი და კონკრეტული სახელმწიფო გუნდი მათ უკანახებს. ქართული ოცნების ხელისუფლებამ ფაქტობრივად არ გაითვალისწინა არც ერთი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის მნიშვნელოვანი გზავნილი რჩევა, რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი რურუას საქმე იყო შეთითხმული და ის უნდა ყოფილიყო გათავისუფლებული. გიორგი რურუას პატიმრობაში დატოვება შეაფასეს მართველი გუნდის წევრებმაც, რომლებიც ამბობენ, რომ კრიმინალური წარსულის მქონე გიორგი რურუას მიმართ სასამართლომ ობიექტური და დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიიღო. საქართველოში მართსაჯულებას ახორციელებს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლო, რომელმაც ცალსახად დამნაშავეცნო გიორგი რურუა მისადმი წაყენებულ ბრალდებაში. ამ განაჩენმა წერტილი დაუსვა ოპოზიციის სპეკულაციებს, რომლებიც ცდილობდნენ უდანაშაულოდ გამოეცხადებინათ ნაციონალურ მოძრაობად წოდებული კრიმინალური დაჯგუფების ერთ-ერთი კრიმინალი ლიდერი. როდესაც ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის გარკვეული ნაწილი სასარგებლოდ გამოიტანს სასამართლო გადაწყვეტილებას, მაშინ სამართალმა პური სჭამა, როდესაც პირიქით მათთვის არასასიამოვნო გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, მაშინ იწყება საუბრები, დაუსრულებელი საუბრები კლანზე, ივანიშვილის გავლენებზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავად ჩამოყალიბდეს ოპოზიცია. თუ მაგალითად ბაჩანა შენგელიასთან დაკავშირებით მოსწონს სასამართლოს გადაწყვეტილება, მაშინ იგივე სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ბატონ რურუასთან დაკავშირებით და ეს მგონია რომ არის სწორედ ის ორმაგი სტანდარტი, რასაც სამწუხაროდ ყოველდღურად უყურებთ ოპოზიციის ნაწილის მხრიდან. თავარი არხის დამფუძნებელი 18 ნოემბერს დააკავეს გიორგი რურუას ბრალი ორი მუხლით აქვს წარდგენილი, რაც იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას და ძალაში შესული განაჩენის ან სხვა სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობას ან და მისი შესრულებისთვის ხელის შეშლას გულისხმობს. რაც ხელისუფლებაში რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ქვეყნის პროგრესმა უკან დაიხია. ამერიკელმა კონგრესმელებმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს წერილით მიმართეს და საქართველოში დემოკრატიული მართველობის გაუარესებასა და პოტენციურ კორუფციაზე შეშფოთება გამოხატეს. დოკუმენტში, რომელსაც ხელს 6 კონგრესმენი აწერს, ოლიგარქიულ მართველობაზეა საუბარი. კონგრესმენები ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობა, რომელსაც პარტია ქართული ოცნება ხელმძღვანელობს, რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის მიერ არის მანიპულირებული და რომელიც ცდილობს ქვეყნიდან ამერიკული ბიზნესების გაძევებას. კონგრესმენები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობის დროს რამდენიმე საკითხის გათვალისწინებას თხოვენ. რადგანაც სამომავლოდ შეხვედრებს გამართავთ საქართველოს ოფიციალურ პირებთან, განსაკუთრებით საქართველოს პრემიერ-მინისტრ გახარიასთან, გთხოვთ, რომ მხედველობაში იქონიოთ ჩვენი შეშფოთება რიგ საკითხებთან დაკავშირებით. საქართველოს ამჟამინდელი მთავრობა, რომელსაც პარტია ქართული ოცნება ხელმძღვანელობს, მანიპულირებულია რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის მიერ, რომელიც ცდილობს განდევნოს ამერიკული ბიზნესები, რომლებთაც აწლეულებია საქართველოს და ამერიკის ეკონომიკებში თავიანთი წვლილი შეაქვთ. ეს კერძო სექტორში რუსეთიდან, ჩინეთიდან და ირანიდან ინვესტიციების გაზრდა ის სასარგებლოდ კეთდება. საქართველოში შავი ზღვის პორტებთან დაკავშირებული აქტივობების საფრთხეს უქმნის ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების მნიშვნელოვან ინტერესებს, მათ შორის შავი ზღვის პორტის ინვესტიციებიდან იმ ამერიკული კომპანიების განზრახ გაყვანით, რომელთა მიზანი საქართველოს რუსული და ჩინური გავლენებისგან იზოლირება იყო.
Ამერიკელი კონგრესმენების მორი კრიტიკულ წერილს გამოეხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარი აცხადებს, რომ ამერიკული პოლიტიკური სპექტრი განსხვავებულია და არიან კონგრესმენები, რომლებიც სხვაგვარად ფიქრობენ. პრემიერის თქმით, ცალკეული კონგრესმენების პოზიცია გავლენას ვერ იქონიებს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. ჩვენთვის ეხლა აი ჩემი მოქალაქეები არიან ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე კონგრესმენები. ამერიკელი კონგრესმენები. მათ ადეთ სადაური კონგრესმენებიც არ უნდა იყვნენ. ხალხი სტიქიაა და მადლობა ღმერთს გადავრჩით ეხლა ცოტა შვიდა პირველ რიგში ამერიკული პოლიტიკური სპექტრი განსაკუთრებით ეხლა არის ძალიან სხვადასხვა. მაგალითად მე გუშინ მივიღე ერთ-ერთი კონგრესმენისგან ჯო ვილსონისგან შესანიშნავი წერილი, რომელმაც აღნიშნა და ხაზგასმით აღნიშნა საქართველოს დემოკრატიის გამითარებაში წარმატებები. ამიტომ ეხლა იქ კონკრეტულ შემთხვევებში სხვადასხვა მოტივი არსებობს და მე რა თქმა უნდა ეხლა ამ შიდა სფეროებში არ ჩავერიმ. ეს არის ობიექტური რეალობა. ეხლა რაც შეეხება სუბიექტურ რეალობას და რეალობის მოდელირებას, ეხლა სუბიექტური რეალობის მოდელირები ზოგიერთები რო ცდილობენ ქვეყანა დააზიანონ, გარკვე ოცნება დააზიანონ, ამ თავრობა კი არა, ქვეყანა დააზიანონ, ეს არის სამწუხარო. ამერიკელი კანონმდებლების მორი კრიტიკულ წერილს უსაფუძვლოს უწოდებენ მართულ გუნდში და აცხადებენ, რომ ეს არის ამერიკული კომპანია ფრონტერას მხარდამჭერი მესიჯ ბოქსის გაგრძელება და წერილში მოყვანილი ფაქტები რეალობას არ შეესაბამება. ქართული ოცნების წევრების თქმით, სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობა მაღალ დონეზეა და ცალკეული კონგრესმენების განცხადებები ლობისტების მუშაობის შედეგია. ეს არის მორგი უსაფუძვლო წერილი, რომელსაც ხელს აწერს კონგრესმენი მალინი. არც არის მისი მხრიდან გასაკვირი, ეს სერილი არის ფრონტერას მხარდამჭერი მესიჯ ბოქსის გაგზელება მისი მხრიდან და თქვენ თუ შეამჩნევით ხელმომწერები არიან ტეხასელი კონგრესმენები, რომლებიც ასევე ხელს აწერენ ეგრეთ წოდებულ fair business practices კანონ პროექტს, რომლის ინიცირებაც მოახდინა კონგრესმენმა მალინმა. თავისთავად ის, რომ წერილში ჩამთვლილი ფაქტები რა თქმა უნდა არ შეესაბამება სინამდვილეს, ეს გასაკვირი არ არის. ერთ-ერთი დეტალიც, რაც წერილში არის მითითებული, რომ თურმე საქართველოში არ განხორციელებულა საარჩევნო რეფორმა, არ მიღებულა ეს ცვლილებები, კიდევ ერთხელ ნათლად ადასტურებს, რომ წერილი შინაარსობრივად აბსოლუტურად აცდენილია რეალობაში. საქართველოს და მის სტრატეგიულ პარტნიორს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა არის ძალიან მაღალ ნიშნულზე. შესაბამისად, ვერც ერთი წერილი და მცდელობა манипуляциис ვერ მოახდენს გავლენას ამ ურთიერთობას. რა შეეხება კონკრეტულ მოსაზრებებს, ამ შემთხვევაში აშკარად ეთქობა ლობისტების ხელი და გადახდელი თანხის ეფექტი. თალკეული კონგრესმენების განცხადებები უნებრივია ვერაფერს ვერ შეცვლის იმ ძალიან კარგ ურთიერთობაში, რომელიც გვაქვს ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მგონია, რომ ხშირად ხდება აჟიტირება ცალკეული მედია საშუალებების მხრიდან, ცალკეული პარტიების მხრიდან, თითქოს საქართველოს ამერიკის ურთიერთობებს რაიმე ემუქრება. არაფერი არ ემუქრება. ჩვენ ყოველ ჯერზე ამერიკის უმაღლესი ოფიციალური პირებისგან გვაქვს დასტური იმისა, რომ საქართველოს დემოკრატიული გზით ვითარდება. ოპოზიციის შეფასებით კი ის ფაქტი, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში რუსეთის ინტერესებს ატარებს, აღარ არის ცალკეული კონგრესმენების აზრი, არამედ ეს არის ამერიკის კონგრესში შექმნილი მკაფიო ტენდენცია. ოპოზიციის თქმით, ამერიკელი კონგრესმენების წერილი არის გზავნილი, რომ საქართველოს პოლიტიკური სისტემის ცვლილება სჭირდება. პირდაპირ ბიძინა ივანიშვილი მოხსენიებული არა მხოლოდ ოლიგარქად, არამედ მოხსენიებულია რუსეთის ადამიანად, მოდით ესე ვთქვათ, რომელიც პირდაპირ ახორციელებს ქვეყანაში შიდა ექსპანსიას რუსული, ასე ვთქვათ, გავლენების მიმართულებით. შესაბამისად, ეს წერილი ჩვენი მეგობრების და სტრატეგიული პარტნიორების ეს შეშფოთება, რომელიც გამოიხატა ამ ორი წერილში, ხაზს უსვამს იმას, რამდენად მნიშვნელოვანია ივანიშვილის ჩამოცილება ხელისუფლებიდან, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოში არ გაძლიერდეს რუსული გავლენები. ბოლო თვეების განმავლობაში პრაქტიკულად კი რა არ გადის ისე, რომ არ მივიღოთ მორიგი საგანგაშო სიგნალი კონგრესიდან და მკაფიოდ ჩანს, რომ ეს უკვე აღარ არის ცალკეული კონგრესმენების აზრი, ეს არის ამერიკის კონგრესში შექმნილი მკაფიო ტენდენცია. ტენდენცია იმის, რომ საქართველო არის შეერთებული შტატების მეგობარი ქვეყანა, მაგრამ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არ იქცევა ისე, როგორც უნდა იქცეოდეს მეგობარი ქვეყნის ხელისუფლება. ეს არის უაღრესად ცუდი სიგნალი არა მხოლოდ ქართული ოცნებისთვის, არამედ ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ არსებობს საფრთხე, რომ ხელისუფლების მიერ მიყენებული ზიანი გადავიდეს ქვეყანაზე, რისი მაგალითიც იყო
ბოლო დახმარების აქტში 15%-იანი შემცირება თანხის. ამერიკელი კონგრესმენების წერილს ინუსრებდა კონგრესში დამტკიცებული კანონპროექტი, რომლითაც შესაძლოა საქართველომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გამოყოფილი 132 მილიონიანი დახმარებიდან 15% ვეღარ მიიღოს. სწორედ მაიკ პომპეომ უნდა წარუდგინოს კონგრესმენებს ანგარიში იმის შესახებ, დგამს თუ არა საქართველოს ხელისუფლება ეფექტურ ნაბიჯებს საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაციის, სასამართლოს დამოუკიდებლობის, ოპოზიციური პარტიების და მედიის უფლებების დაცვის კუთხით და ოლიგარქის არაფორმალური გავლენის შეზღუდვის მიმართულებით. ზეწოლისა და თვალთვალის ფაქტები თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში. გარდაცვლილი ახალგაზრდა ქალის ოჯახის ადვოკატი და დამოუკიდებელი ექსპერტი სახალხო დამცველის მოადგილეს შეხვდნენ. მარიამ ჯიშკარიანი და მიხეილ რამიშვილი ომბუდსმენის მოადგილეს მათზე განხორციელებული თვალთვალისა და შანტაჟის შესახებ ესაუბრნენ. მათ სახალხო დამცველის აპარატისგან დახმარების პირობა მიიღეს. გიორგი ბურჯანაძის განცხადებით ისინი პროცესს დააკვირდებიან. სახალხო დამცველის ოფისს მივაწოდეთ ის ინფორმაცია, რაც ჩვენთვის იყო ცნობილი. გარკვეული მტკიცებულებებით გავაცანით, შევთანხმდით სამომავლო, ასე ვთქვათ, ურთიერთ თანამშრომლობაზე ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა სახალხო დამცველი თავის უფლებამოსილების ფარგლებში და შესაძლებლობების ფარგლებში მოახდენს რეაგირებას. რაც შეეხება ტროლების, ბოტების და ასე შემდეგ, ამაზე რეაგირებას რა თქმა უნდა სახალხო დამცველი ვერანაირად ვერ მოახდენს, მაგრამ ჩვენ ჩავთავთ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ ამ მიმართულებით და მიმართული იქნება ფეისბუქისათვის, რომ მოხდეს ამგვარი ტროლების, ბოტების, ასე ვთქვათ, დამუნჯება. აპარატი, ისევე როგორც სახალხო დამცველი მზაობას ყოველთვის აფიქსირებს, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს ამ კუთხით შეხვდეს. ჩვენ ბუნებრივია ვაკვირდებით ამ პროცესს, საკმაოდ საჯაროდ მიმდინარეობს, ვნახავთ როგორ განვითარდება და ამის მიხედვით მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. როგორც იცით, ნებისმიერ მიმდინარე საქმეში სახალხო დამცველის ჩართულობა გარკვეულწილად დამოკიდებულია იმაზე, პროკურატურა რამდენად მისცემს მას თანხმობას საქმის მასალების გაცნობაზე. ამ კუთხით ჩვენ ჯერჯერობით არ ქონია კომუნიკაცია არც პროკურატურასთან, არც ოჯახთან, მაგრამ არ გამოვიცხავ უახლოეს დღეებში, თუ კი ესეთ დაინტერესება იქნება შევხვდეთ. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავიჩვიოთ, რომ კონკრეტული ადამიანის ოჯახების ტრაგედიები გამოვიყენოთ იმაში, რომ პოლიტიკურად დაკვეთილი შეკითხვები დავსვათ. ასე პასუხობს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვას. გიორგი გახარი ამბობს, რომ ბაჩალიაშვილის ოჯახისგან არ მოუსმენია ის, რომ გამოძიებას არ ენდობიან. აცადეთ პოლიციას და პროკურატურას, რომ გამოძიება ჩაატაროს ნორმალურად. გამოძიების შემდგომ თუ დარჩება ღია კითხვის ნიშნები, შემდგომ ამ ქვეყანაში მედია თავისუფალია, გამოხატვისუფლება თავისუფალია. არავის არასოდეს არაფერი არ შეზღუდვია. ხო იცით, ეხლა ბევრჯერ შევხვედრივართ და ბევრ საქმეებზე ვისაუბრია. თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს დღეიდან ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი გამოიძიებს. საქმე მას შემდეგ გადაიბარეს, რაც ოჯახმა ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტს უნდობლობა გამოუცხადა. ახლა სწორედ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტმა უნდა გასცეს პასუხები იმ კითხვებს, რაც ამ ბუნდოვანებით მოცული საქმის ირგვლივ გარდაცვლილის ოჯახის წევრებს დაგვთ. ჩვენი მოთხოვნა იყო ეს წინ გადადგმული დიაკაია შინაგან საქმეთა სამინისტროს გადავიდა გამოძიება. ეხლა დაველოდოთ გამოძიებას. მგონი ყველაფერი მარტივი იქნება იმათვის ამის გახსნა. არაფერი ინფორმაცია არ არის პრეზიდენტ ველოდების გასწონას და მე ვნახოთ როგორ იქნება. გამოძიების მიმართ კითხვები ბევრი აქვს ბაჩალიაშვილის ოჯახის ადვოკატსაც. მიხეილ რამიშვილს აინტერესებს, ხომ არ იყო გამოყენებული გარდაცვლილის კომპიუტერი იმ დღეების განმავლობაში, როცა ახალგაზრდა ქალს მაშველები ეძებდნენ. ის არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ბაჩალიაშვილის პირადი კომპიუტერიდან საქმე დაინტერესებულმა პირებმა მნიშვნელოვანი ინფორმაცია წაშალეს. კომპიუტერი ადვოკატის მოთხოვნით უკვე დალუქულია. მიხეილ რამიშვილმა ამერიკელ ექსპერტებსაც მიმართა, რომლებმაც უნდა დაადგინონ, ხომ არ იყო კომპიუტერი გახსნილი იმ დროს, როდესაც ის წესით დალუქული უნდა ყოფილიყო. გამოძიებაში ფედერალური ბიუროს ჩართვას ითხოვენ გარდაცვლილის მშობლები. კომპიუტერთან დაკავშირებით კლონირება დამთავრდა, დასრულდა, ეხლა მიმდინარეობს დეშიფრაცია. აღნიშნული კომპიუტერი ჩემ თვალწინ დაილუქა. ეს არის დაკავშირებული იმასთან, რომ მე ვაპირებ ხელმეორედ ამ კომპიუტერის გადამოწმება. ის უნდობლობა, რაც ოჯახის მხრიდან არსებობდა გამოძიების მიმართ, ეს უნდა შეიცვალოს.
თამარ ბაჩალიაშვილი 18 ივლისს გაუჩინარდა. ახალგაზრდა გოგონა ბოლოს თეთრიწყაროს რაიონში დააფიქსირეს. 5 დღიანი ძებნის შემდეგ ის 16 წლის მწყემსმა მისსავე კუთვნილ Hyundai-ის მარკის ავტომობილში მწოლიარე მდგომარეობაში მანქანის უკანა სავარძელზე გარდაცვლილი იპოვა. ავტომობილიდან ამოღებულია მობილური ტელეფონი და ჩანთა, რომელშიც გარკვეული მედიკამენტები იდო. ასევე ნაპოვნია საფულე წერილებით, რომლებშიც საუბარია ანაბარზე და თანხაზე. ბაჩალიაშვილის საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება თავდაპირველად 153 მუხლით დაიწყო, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს. რამდენიმე დღის წინ კი პროკურატურამ ბაჩალიაშვილის მამა დაზარალებულად ცნობა საქმის გამოძიებას თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლი დაუმატა. ოჯახი ახლა სამხარეულის ექსპერტიზის დასკვნას ელოდება, რომელმაც უნდა დაადგინოს 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალების გარემოება თვითმკვლელობა თუ მკვლელობა. გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული 6 არასრულწლოვნის წინასასამართლოს ხდომა ხვალ გაიმართება. 11 სრულწლოვნის პროცესი კი 31 აგვისტოსაა ჩანიშნული, რომელთა პატიმრობაში დატოვება დაკავებულთა ადვოკატებმა უკვე გაასაჩივრეს, თუმცა მათ მოლოდინი რომ რაიმე შეიცვლება არ აქვთ. შაქარაშვილის საქმეზე ჯგუფური ძალადობის ბრალდებით დაკავებული თენგო ბარბაკაძის ადვოკატი აცხადებს, რომ სასამართლო დამოუკიდებელი არ არის და სხვადასხვა პოლიტიკურ მოვლენებზეა დამოკიდებული. ადვოკატი გამორიცხავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს ბრალი დაუმძიმდეს. ერთ საინტერესო მომენტი ჰქონდა, როცა ვათვალიერებდით აღნიშნულ ვიდეოს, გამოძიებათ და დავათვალიერეთ რაც იყო ბუნებრივი ის გადმოვეცი, ანუ დათვალიერება ნიშნავს, რომ რასაც ხედა ის დაიტანო ოქში და შესაბამისად ის გააკეთო. მოდის მიმოწერა პროკურორისგან და უნდა რომ აი რომ მანდო ცუდად წერს, დაწეროს და დაპირისპირება კი არა, დაწეროს რომ თავში და ტანის არეში ურტყამდავა. ყველა საინტერესო ის იყო რომ მთელი ამბავი ამტეხა ის იყო 24-ის ღამე და უთხარი რომ სად დაინახა პროკურორმა თავში და ტანის არეში დარტყმა, მაგრამ ეს მენიშნა ერთ-ერთ ზეწოლად, რომელსაც მაგათად მე რო არ ყოფილიყავი, ბუნებრივი აღწყინვალად გამოიყენებ. ბრალის დამძიმებას არ ელოდება შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით დაკავებული ფეხბურთელის ირაკლი წაკაძის ადვოკატიც. გაიოს ჩარკვიანი ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი ჯგუფურად ძალადობის მუხლით არის დაკავებული და საგამოძიებო უწყებები მას სხვა მუხლს არ ედავებიან. ირაკლი წაკაძეს ნამდვილად არაფერი არ უჭირავს არც ბლაგვის ადამი და არც არავის არ უწყავს. მას ერთადერთი ჩვენება აქვს, თუ ის და საგამოძიებო უწყება, რასაც მას ედავება ძალადობას, ვინაიდან ფირებშიდაც და კადრებშიდაც კარგათაც ჩანს, რომ მას ძალადობაში არანაირი მონაწილეობა მიღებული არ აქვს, თუ მას და საგამოძიებო უწყება ედავება იმაში, რომ გინდა თუ არა თქვენ ძალადობაში მიიღე მონაწილეობა, ეს თუ ძალადობაა, კი ბატონო, აღვიქვამ ამას ძალადობა. წუხელკი შინაგან საქმეთა სამინისტროში გვიან ღამემდე იკითხებოდნენ ავთანდილ ბილანიშვილის, იგივე კაცროს მეგობარი დაჩი ბუაძე და მორაგბე არჩილ გაგნიძის მეგობარი საბა ჭანკოტაძე. დაჩი ბუაძე მცირე კომენტარიც გააკეთა და საქმესთან კავშირი უარყო. საქმესთან შემხებლობას უარყოფს საბა ჭანკოტაძეც. მისი ადვოკატის მუხრან ღურწკაიას განცხადებით მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაცია თითქოს ჭანკოტაძის მანქანა შემთხვევის ადგილზე ფიგურირებს სიმართლეს არ შეესაბამება. ღურწკაიას განმარტებით მისი დაცვის ქვეშ მყოფის მანქანა ფიზიკურად ვერ იქნებოდა შემთხვევის ადგილზე ვერც მანამდე და ვერც მერე, რადგან ავტომანქანა რუსთავის ბაზრობაზე გასაყიდად იყო გაყვანილი. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი იქ შემთხვევის ადგილზე არ ყოფილა არც შხუბის დროს და არ იცნობს ანა გაბეჩავას და არც გიორგი შაქარაშვილს იცნობდა. ის იცნობს სხვა მონაწილეებს, კი ბატონო, მისი ბავშვობის მეგობრები არიან, ესენი არიან დაკავებულები, ნიკა ჟვანია, გაგნიძე, არჩილ გაგნიძე და არის კიდევ ვასილ ნახარაძე. მისი ბავშვობის მეგობრები არიან. ასევე დაჩი ბუაძე არის მისი ბავშვობის მეგობარი და ეს ინფორმაცია ჩვენ მივაწოდეთ სრულად გამოძიებას. გიორგი შაქარაშვილი მცხეთის აგარაკზე გამართული წვეულების შემდეგ 19 ივნისს გაუჩინარდა. დაკარგული 19 წლის ფეხბურთელი 4-დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაქში იპოვეს. ამ დრომდე ბუნდოვანია, როგორ აღმოჩნდა გიორგი შაქარაშვილი მდინარეში. ერთკვირიანი საგამოძიებო მოქმედებების შემდეგ გახმაურებულ საქმეზე 17 პირი დააკავეს. მათ გამოძიება 2 ან მეტი პირის მიმართ განხორციელებულ ჯგუფურ ძალადობას, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და ამავე ძალადობას
მოქმედებაში მონაწილეობასა და ჯგუფურად თავისუფლების უკანონო აღკვეთაზე დავებოდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ცხედარს სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები აღენიშნებოდა, სისხლის სამართლის საქმის უკვე არსებულ კვალიფიკაციას დამამძიმებელ გარემოებებში ჯგუფურად განხორციელებული განზრახ მკვლელობაც დაემატა. თუმცა ვისი დანაშაული გამოიკვეთება მკვლელობის ნაწილში ისევ ბუნდოვანია. Თქვენ დაკავებული ბრძანდებით ქთამის აღების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 318 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის. ქთამის აღების ფაქტზე თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომელი დააკავეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით. Თბილისის მერიის მუნიციპალური ინსპექციის დიდუბის რაიონის გარევაჭრობის სვლის უფროსმა მის სამოქმედო ტერიტორიაზე გარევაჭრობის მფარველობისთვის მოქალაქეს ქრთამის სახით ყოველთვიურად 1000 ლარის გადახდა მოსთხოვა და მიმდინარე წლის 29 ივლისს მასეს თანხა გამოართვა. გამოძიება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს. დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. ხალაჩაურის საკრებულომ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატ ვაჟა თავდგირიძეს უფლება მოცილება შეუწყვიტა. მიზეზად კი დეპუტატის 6 თვის განმავლობაში გამოუცხადებლობა დაასახელა. საკრებულოს ხდომაზე ოპოზიციონერი დეპუტატის წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებას დაპირისპირება და ხმაური მოჰყვა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა ადგილზე სამედიცინო ცნობა წარმოადგინეს, სადაც წერია, რომ დეპუტატს ჯანმრთელობის პრობლემები აქვს და გადაადგილება არ შეუძლია. თუმცა საკრებულოს უმრავლესობამ განაცხადა, რომ სამედიცინო დოკუმენტი ფორმაასი მათთვის არასაკმარისია. ეს ქართული ოცნების უმრავლესობამ კიდევ ერთხელ არა ადამიანური და კანონს საწინააღმდეგო ნაბიჯი გადადგა. მე ხელთ მაქვს დოკუმენტი, სადაც წერია ჩვენს კოლეგას აქვს მძიმე სენი და ის 6 თვის განმავლობაში ვერ გადაადგილდებოდა იყო მწოლიარე მდგომარეობაში, ის დღეს სიკვდილს ებრძვის. Და პირდაპირ კანონში წერია, რომ თუ აქვს საპატიო მიზეზი, არ უნდა შეუწყდეს უფლებამოსილებას. თუმცა ქართულ მოძრაობამ ეს უმრავლესობით მიიღო დღეს და მათ უნდათ რომ დაშალოს ფრაქცია. გამოსავალს ვეძებდით. პირველი სხდომა რო ჩავატარეთ და ნუ ბუნებრივია კანონმდებლობას ვერაუვლით გვერდით და ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი, საკრებულოს რეგლამენტი, რასაც გვეუბნება, უნდა დავიცავოთ და ვალდებულები ვართ ამის დაცვისა. დავიბარეთ, აი მაშინ მოვიდა პირველად, ასე რომ ვთქვათ, როდესაც ოფიციალური მიმართვა გაიგზავნა, რომ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში ჩადგა. მივეცით ვადა 15 კალენდარული დღე, ვკითხეთ კომისიამ, რომ ხო გეყოფა, ვთქვათ, ეს რაოდენობა უფრო მეცაც არა საკმარისი იქნებაო. წარმოადგინა ფორმაასი მხოლოდ. წინასაარჩევნოდ ხელვაჩაურის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრის გათავისუფლებას პოლიტიკური მოტივით ხსნიან ოპოზიციაში. ხატია დეკანოვიძის ინფორმაციით, საკრებულოს თავმჯდომარე ნადიმ ვარსანიძე ვაჟა თავდგირიძეზე ზეწოლას ახორციელებდა და მას ნაციონალური მოძრაობის დატოვების სანაცვლოდ სამსახურის შენარჩუნებას პირდებოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ის თავდგირიძეს ყველა ბერკეტის გამოყენებით სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებოდა. ნადიმ ვარსანიძე მიუხედავად ყველაფრისა ახორციელებს მასზე ზეწოლად. კერძოდ, მან დაიბარა ბატონი თავდგერიძე და უთხრა, რომ თუ იმ შემთხვევაში იგი დატოვებდა პარტია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და იტყოდა, რომ იგი გამოდის ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, მას არ შეუწყდებოდა უფლებამოსილება როგორც საკრებულოს წევრს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ბატონი თავდგირიძე არ დატოვებდა ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენს პარტიას, მაშინ იგი გამოიყენებდა ყველა ბერკეტს არაკანონიერად, რათა მას მიუხედავად სამედიცინო ცნობებისა შეუწყდეს საკრებულოს წევრის უფლებამოსილება. რაჭაში მეორე დღეა სტიქიის შედეგებს ებრძვიან. ადგილზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა მუშაობა დილიდან განაახლა. ძლიერი წვიმის შედეგად ადიდებულმა მდინარემ სოფელი დიდი და პატარა ღების დამაკავშირებელი ხიდი წაიღო, რის გამოც ორ დასახლებას შორის საავტომობილო მიმოსვლა შეუძლებელია. სტიქიის ზონაში ჩავიდა პრემიერ-მინისტრი და ინფრასტრუქტურის მინისტრი გიორგი გახარია. სტიქიის სალიკვიდაციოდ შექმნილი საგანგებო შტაბის ხდომას დაესწრო. მთავრობის მეთაურმა საფეხმავლო ბილიკებით ადგილობრივებთან ერთად ორივე სოფელი მოიარა. ადგილზე გაეცნო სტიქიით შექმნილ პრობლემებს და მოსახლეობის საჭიროებებზე ინფორმაცია უშუალოდ მათ კან მიიღო. საერთო ჯამში აი ამ სტიქიის შედეგების აღმოფხვრას შესაძლებელია რომ დაიწყოს 50 მილიონ ლარამდე. რეალურად, ისე იგი, რომ ყველაფერი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს
იმის გამო რომ ელექტრონები არ აქვს კავშირი სამყაროსთან, აქვს ცოტა შეზღუდული და ეს ინფორმაცია მათთვის არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი და შემდგომ უკვე დანარჩენი სხვებისთვის. ამიტომ უნდა ვთქვათ, რომ ღები, პატარა ღები, გოლოვო და შოვი ეს ის სოფლებია, სადაც სამწუხაროდ დაახლოებით ერთი თვე მოგვიწევს ჩვენ გზის მუშაობა, რომ აქ ნელ-ნელა მივიდე. თუმცა გვპირდებიან, რომ ელექტროენერგიას აღვადგენთ კარგი პირობების შემთხვევაში დაახლოებით ერთ კვირაში 10 დღეში. ხვალდილიდან უკვე როგორც კი იქნება საშუალება, ყველა სოფელში გავა ჯგუფი, იქნება საშუალება, რომ შევისწავლოთ ზარალიც, ნახოთ რა არის აღსადგენი, შიდა საუბნო გზებსაც გულისხმობთ და შიდა საუბნო წყლის გაყვანილობის სისტემებსაც და რა თქმა უნდა, როგორც უკვე აღნიშნე მოსახლეობას, რაც კი სჭირდება, ამის მიწოდებას ჩვენ შეუფერხებლად უზრუნველყოფთ მანამდე სანამ ეს გზები არ აღდგება, რისთვისაც ჩვენ საკმაოდ დიდი პერიოდი დაგჭირდება, ჩვენ ვარაუდობთ, რომ შეიძლება ერთ თვემდეც დრო დაგჭირდეს იმისთვის, რომ აი ამ ხუთ დასახლებასთან აღვადგინოთ ავტომობილო კავშირი. საგანგებო შტაბი სტიქის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლის. სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია მძიმე ტექნიკა. პრობლემური ლოკაციებიდან მოქალაქეები ვერტმფრენების საშუალებით გამოჰყავთ. ამ დროისთვის სტიქის ზონიდან დაახლოებით 150-მდე მოქალაქეა გამოყვანილი. ონსა და რამდენიმე სოფელში ელექტროენერგიისა და წყლის მიწოდება უკვე აღდგა. თქვენ თვითონ უყურებთ რა დღეში ვართ, მოწყვეტილი ვართ სამყაროში, კონტროლზე ვართ. დენი არა გვაქვს, ზა არა გვაქვს, წყალი გვაქვს, თუმცა წყალი არა გვაქვს. რავიცი მე კიდე ბევრი არავის მოხვედით და რა მიჩერები ხართ თქვენ თუ რა მდგომარეობა და რა დღეში ვართ და კარგი იქნება თუ დაგვეხმარებით და გავიკეთებთ ზა სხვა რაღაცას. ეს მარტო არ არის, იქით კიდე მეორე უბანია მოწყვეტილი. ზა არ არის, თელ მოსახლეობა იქით არის. ჩამოვა გეოლოგიური ჯგუფი, რომელიც გააკეთებს თვითონ შეისწავლის ტერიტორიულ მდგომარეობას, რაც იქნება გასაკეთებელი, იმას გავაკეთებთ. ჩვენ ასე დაგვპირდნენ. გადასახლება იქნება საჭირო, გადაგვიყვანს, დახმარება იქნება, დაგვეხმარება და ჯებირი იქნება გასაკეთებელი და გააკეთებს ჯებირებს. ჩვენ ასეთი პირობა მივიღეთ. შემოყვანილია მძიმე ტექნიკა, რამოდენიმე ათეული ხედი, ერთი ათეული ხედი გვაქვს დაზიანებული, ასეთ ფორმით დაზიანებული, თვითონ მალი არის გატანილი. შესაბამისად, ახლა ვცდილობთ, რომ ეს ისეთი ვაკისები გავაკეთოთ, რომ ხიძე გადასვლის საშუალება იყოს. ცოტა ქვევით ვმუშაოთ კალაპოტის შეცვლაზე მდინარის გამომდინარე იქიდან, რომ იქ საფრთხეს უქმნის ეს წყლის მილებს, რომელიც ამარაგებს ონს და ასე არის რამოდენიმე მონაკვეთი. ჯამში დაახლოებით 18 მონაკვეთი და ასე მივყვებით, რომ თქვათ ეს მონაკვეთები აღვადგინოთ. ძლიერი წვიმა რაჭაში 2 დღის წინ ღამით დაიწყო და რამდენიმე საათს გაგრძელდა. უხმა ნალექმა მდინარეების ადიდება და რამდენიმე სოფლის დაზარალება გამოიწვია. წყალმა დატბორა გზები, ხიდები, საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სახნავსათესი მიწები. სტიქიის შედეგად რამდენიმე სოფელი გარესამყაროს მოწყდა. დაზარალი მიაყენა სტიქიამ რეგიონს ჯერჯერობით უცნობია. ადგილობრივი ხელისუფლება ამბობს, რომ ზარალის დასათვლელად რამდენიმე დღე დასჭირდებათ. სტრატეგია აღმაშენებელმა ოფიციალური კამპანია დაიწყო პარტიის ლიდერის გიორგი ვაშაძის განცხადებით. არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანას ეყოლება პრემიერ-მინისტრი, რომელიც არა კაბინეტსა და კომფორტში, არამედ მუდმივად იქ იქნება, სადაც ყველაზე მეტად უჭირს ხალხს. მისივე განცხადებით, სტრატეგია აღმაშენებელი არის ცოდნისა და გამოცდილების საფუძველზე შექმნილი გეგმა. ამიტომ მის გუნდს აქვს ამბიცია, რომ საქართველო აქციოს რეგიონის ლიდერ სახელმწიფოდ. საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად გახსნის ღონისძიებაზე მოქალაქეებს პარტიის მთავარი მიზნები გააცნო. ჩემი არჩევის შემთხვევაში ქვეყანას ეყოლება პრემიერ-მინისტრი, რომელიც მუდმივად ხალხთან არის, არა კაბინეტში, არა კომფორტში, არამედ იქ, სადაც ყველაზე მეტად უჭირს ხალხს. 4 წელიწადში შეიქმნება 300,000-მდე სამუშაო ადგილი ყველა საბანკო სესხზე, პროცენტის განახევრება. საქართველოში ბიზნესი მიიღებს დაბალ პროცენტიან სესხს ყველა პენსიონერს. 2020 წლის დეკემბერში უსამართლოდ მაღალი 26-დან 40%-მდე სესხის პროცენტი ჩამოეწერება სრულად. 2021 წლიდან საქართველოში წამლები გაიაფდება მინიმუმ 30%. ყველა ბიზნეს, რომლის ბრუნვაც არ არის 1 მილიონ ლარზე, არის 1 მილიონ ლარზე ნაკლები, გავათავისუფლებ დამატებითი ღირებულების გადასახადისგან.
პარტია სამართლიანობის თავმჯდომარე ეკა ბესელია მაჟორიტარული მანდატისთვის მცხეთამთიანეთში იბრძოლებს. ამის შესახებ მან მცხეთაში საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად გახსნისას განაცხადა. ეკა ბესელიას ინფორმაციით ის უახლოეს პერიოდში პარტიულ სიასათს წარადგენს. პარლამენტის დამოუკიდებელმა დეპუტატმა სახელისუფლებო გუნდიდან მისი მთავარი კონკურენტის შესაძლებლობებზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ საარჩევნო პროცესში პარტიის მიზანი მხოლოდ ადამიანის კეთილდღეობა იქნება. მთავარი იდეა კი სამართლიანობა. მაკავშირებს რამდენიმე ათეული წელი ცხეთასთან, ჯვრის მონასტერთან. ჩემთვის ეს არის განსაკუთრებული ადგილი და დღეს გივიკოსთან ერთად ვიწყებ ამ საარჩევნო კამპანიას. სახელმწიფო პარტიიდან ძლიერი კანდიდატი. გუბერნატორია, რომელიც ალბათ უკვე მალე დატოვებს თავის თანამდებობას, იმიტომ რომ ის ამ ეტაპზეც იკავებს ამ პოზიციას და ეს არის ერთ-ერთი მთავარი კონკურენტი. თუმცა ამ საარჩევნო პროცესში ჩვენთვის მაინც მთავარი იქნება ადამიანი, იდეა, არა პიროვნებები, იმიტომ რომ ჩვენ პიროვნებებს არ ვებრძვით, ჩვენ ვიბრძვით იდეისთვის. პოლიტიკურმა გაერთიანება გირჩმა საპარლამენტო საარჩევნო სიის პირველი ათეული წარადგინა. კანდიდატები პარტიამ პრაიმერიზის მეშვეობით შეადგინა. ათკაციანის სიის პირველი ნომერი ზურაბ ჯაფარიძეა. მასთან ერთად პროპორციულ სიაში არიან ჰერმან საბოია, გოხვიჩია, ვახტანგ მეგრელიშვილი, გია ჯაფარიძე, ალექსანდრე რაქვიაშვილი, ლევან ჯგერენაია, სანდრო თარხან, მოურავი ამირან ტორონჯაძე და გიორგი ლომინაძე. ხმის მიცემა გირჩის ვებგვერდზე რეგისტრირებულ ადამიანებს შეეძლოთ. ზურაბ ჯაფარიძის ინფორმაციით, პარტიული სიის ათეულის შერჩევისას მონაწილეობა მიიღო 5000-ზე მეტმა ადამიანმა. ამ მიუხედავად იმისა, რომ ეს სია არ აკმაყოფილებს ფორმალურ საკანონმდებლო მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ გავალდებულებს, რომ ყოველი მეოთხე უნდა იყოს განსხვავებული სქესის, საბოლოო ჯამში გირჩის პარტიული სია იქნება ეს. თუმცა ცხადია, როდესაც სიას წარმოადგენს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, იქ ეს ფორმალური მოთხოვნა დაკმაყოფილებული იქნება. ოღონდ ეს იქნება ფორმალური მოთხოვნა და მეტი არაფერი. საბოლოო ჯამში პარლამენტში გირჩიდან შევა ის ადამიანები, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ. ეს არის სია, რომელიც საბოლოო ჯამში არჩია 5000-ზე მეტმა ადამიანმა. ჩემი აზრით, თუ ჩვენ ამ სიით შევა პარლამენტში, გირჩი ყოლება საუკეთესო წარმომადგენლობა შედარებით ნებისმიერ სხვა პარტიასთან, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს. მგონია, რომ ჩემზე წინ ყოფილიყვნენ სხვა ადამიანები, მაგალითად იაგო ან ვახო, ან თუნდაც სანდრო რაქვიაშვილი, რომლებიც ობიექტურად ჩემზე ბევრად უფრო კომპეტენტურები არიან, თუმცა ესეთია ის სისტემა, როგორც შევქმენით. ამაზე უკეთეს შედეგს ვერცერთი პარტია ვერ დადებდა პროცედურულად, რადგან მათი შედეგი იქნება დახურულ ოთახებში და პირადი მოლაპარაკებების საფუძველზე, ხოლო ჩვენ შედეგი იქნებოდა ბოლო ორი კვირის მანძილზე ჩვენ ჯგუფებში საჯაროდ, აი განხილვით, ერთმანეთს დახოცვით და კოალიციების შეკვრით და ასე შემდეგ. გონია, რომ ძალიან კარგი პრეცედენტს დაუდეთ დასაწყისი. საქართველოში კორონავირუსით მე-17 ადამიანი გარდაიცვალა. 79 წლის პაციენტი ეგრეთ წოდებულ საბურთალოს კლასტერს მიეკუთვნებოდა. მას კორონავირუსის გარდა სხვა თანხლები და ავადებებიც ჰქონდა და მცხეთის სამედიცინო ცენტრში ერთი თვის განმავლობაში მკურნალობდა. რაც შეეხება COVID-19-ის ახალ შემთხვევებს, ქვეყანაში ინფიცირებულების რიცხვი 5-ით გაიზარდა და დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობამ 1060 შეადგინა. გასული 24 საათის განმავლობაში 6-ით გაიზარდა გამოჯამრთელებულთა რაოდენობა და ვირუსი საერთო ჯამში 935-მა ადამიანმა დაამარცხა. ახალი შემთხვევებიდან 3 შემოტანილია, მათგან 2 კი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. კიდევ 2 ინფიცირებულის წყარო კი უცნობია. ეპიდემიოლოგები მათ კონტაქტებს ამ დრომდე იკვლევენ. და გავთამამდით, ცოტა მოვეშვით, მაგრამ ჩვენ ამის საშუალება და უფლება არ გვაქვს. და ვიტყოდი კვლავ იგივეს, რომ არ აქვს მნიშვნელობა ერთი ახალი დადასტურებული შემთხვევა იქნება. თუ მასზე 10-ჯერ და მეტჯერ მეტი, ჩვენ ვალდებულები ვართ არსებული რეგულაციები შევასრულოთ. ეს არის სოციალური დისტანცირება, სადაც აუცილებელია უნდა სოციალური დისტანცირებით უნდა ვიყოთ. თუ სოციალური დისტანცირება ვერ ხდება, აუცილებელია იქ პირბადეების წარება. დიდი თავშეყრის ადგილები არ უნდა შევქმნათ არც ჩვენ თვითონ თითოეულმა მათგანმა და არც ასეთ ადგილებში არ უნდა წავიდეთ,